მაური ყოდღეს თბილისის 117 სკოლაში საათ მოსწავლეთა და მშობელთა აქციის გამო ქიმიის გამოცდა ჩაიშალა. მე-10 კლასელები ქართულის გამოცდის შედეგებ საპროტესტებდნენ. მათი განცხადებით გამოცდები ქაოსურად ჩატარდა და იმ საკითხების ჩაბარება მოუწიათ, რომლებიც სასკოლო პროგრამაში შეტანილი არ იყო. სკოლის დირექტორი აქციის მსვლელობის შენობიდან არ გამოსულა, თუმცა აქციის დაწყებიდან 9 საათში გამოცდების გაუქმების შესახებ მიიღო გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება ყოველწლიური გამოცდების გაუქმების შესახებ 117 სკოლაში მას შემდეგ მიიღეს, რაც დილით დანიშნული ქიმიის გამოცდა ჩაიშალა. მშობლებმა და ქართულის გამოცდაში ჩაჭრილმა მოსწავლეებმა გუშინდელი ქართულის გამოცდის შედეგები გააპროტესტეს და სკოლის შენობაში არავინ შეუშვეს. ძალიან ბევრი ბავშვები ჩაიჭრეს. ორი თემა იყო პროგრამული, ერთი თავისუფალი პროგრამული. პირველი თემა, რომელიც ბავშვებს გავლილი არა, დღეს შეუტარდათ ქიმია და ქიმიის პედაგოგი იძახეს, რომ ეს პროგრამაში არ უსწავლიათ ბავშვები. ბავშვები გამოვიდნენ თვალებ დასიებული. მშობლების განცხადებით მე-10 კლასელთა 90%-მა ქართულ ენასა და ლიტერატურაში გამოცდა რამდენიმე მიზეზის გამო ვერ ჩააბარა. გამოცდების შესახებ გადაწყვეტილება 10 დღით ადრე გაიგო. ტესტების ნაცვლად იყო საკითხები არასასკოლო პროგრამიდან და გამოცდისთვის განკუთვნილი 1 საათის ნაცვლად საკლასო ოთახები 45 წუთში დაატოვებინეს. ქიმიაში ჩვენი მასალა შემოუტანეს 10 კლასს, მე ვარ 10 კლასელი. ჩემი დასაწერი მასალა ჩემზე 1 წლით პატარა კლას შემოუტანეს. არ შემეკუნა, მაგრამ ასეთი სისტემით თუ გაგრძელდებოდა გამოცდების ჩატარება, მე შემეკუნებოდა პრობლემა. აქციის დროს სკოლის დირექტორი ეზოში არ გასულა. მასთან შეხვედრის მსურველებს კი შენობაში არ უშვებდნენ. ძალიან ბევრი ისეთი უფორმო სათვალიანი ადამიანი მოდის და სასაცილოა, როდესაც ბავშვებს არ უშვებენ სკოლაში და ეს ვიღაც უცხო ადამიანები, სავარაუდოდ კუდის თანამშრომლები, შედიან და გამოდიან, ისე რომ არავის არაფერს ეკითხებიან და რაღაც არაჯანსაღი ვითარებაა თავისთავად. აქციის დასრულების შემდეგ შენობის კედელზე ეს წარწერა გაჩნდა. განათლების სამინისტროში კი განგვიმარტეს, რომ ყოველწლიური გამოცდების დანიშნისა და მოხსნის შესახებ გადაწყვეტილებას სკოლის დირექტორები დამოუკიდებლად იღებენ.